მოგესალმებით სახელმწიფო მადლობა მოწვევისთვის. Სიტუაცია საკმაოდ დაძაბულია, ვითარება, ესე იგი, თითქმის გადაწყვეტილია უკვე შესვლა სახმელეთო ჯარის. Ვითარება ასევე დაიძაბა ლიბანის საზღვართან. Მიუხედავად ღაზაში უკვე თითქმის გადაწყვეტილია შესვლა, მაგრამ მეორე ფრონტიც გაიხსნა, როგორც ასეთი მოგეხსენებათ. Და ჯერჯერობით, როგორც ახლა მედია იუწყება, ახლა ორი მედია, ხო? ჯერჯერობით ხლად გადაწყვეტილი, ესე იგი, არ არის. Ну, როდის გადაწყდება, ჯერ არავინ არ იცის, შესვლა სახმელეთო ოპერაცია. Და დანარჩენი ნახოთ რა იქნება, არ ვიცი. Რა შეიძლება მდგომარეობას ახლა რამდენად იძლევა სურათის ანალიზი იმის დასკვნის გაკეთების საშუალებას, რომ ეს იქნება ხანმოკლე ომი. აი ამის კითხვა მინდა, როდის იქნება ისრაელის მიზანი მიღწეული? Რა არის ნეთანიაჰუს მიერ გამოცხადებული სახელმწიფოს მთავარი დაუყოვნებლივი მიზანი ახლა? Ეს მასაგიტად ნეთანიაჰუს ჯერჯერობით არ გაუკეთებია კონკრეტული განცხადებები, მაგრამ როგორც თავდაცვის მინისტრი და გენშტაბის უფროსი აკეთებდნენ განცხადებებს, ძალიან რთული ბრძოლა იქნება. მე ასეთი აზრი გამოვიტანე, რა ძალიან რთული ბრძოლა იქნება, იმიტომ რომ ღაზაში მოგხსენებათ არის დასახლება ძალიან მჭიდრო. უნდა განხორციელდეს ქუჩური ბრძოლა, ეს ძალიან რთულია. Მით უმეტეს მშვიდობიანი მოსახლეობა. რა ვიცი, აბა რა. ბატონო, მე სწორ ამ განწყობებზე გვინდა რომ კითხოთ. ერთია ოფიციალური განცხადებები, ერთია რასაც უყურებთ მედიაში, მეორე არის თვითონ ადგილობრივები, საზოგადოება როგორ უყურებს ამ ყველაფერს. Ну, გასაგებია, ერთნიშნულოვნად შემზარა ვიქნებოდა გასული კვირის მოვლენების შემდეგ ეს ყველაფერი, მაგრამ აი ახლა უკვე როდესაც მეტნაკლებად დაილექა ეს წინა კვირის შემზარავი კადრები უკვე მეხსიერებაში, ეხლა რას ამბობენ ის ადამიანები, ვისთანაც თქვენ გაქვთ კონტაქტი? რამდენად ამართლებენ, არამართლებენ, რას უჭერენ მხარს, არ უჭერენ? ძალიან დიდი დავა მიდის სოციალურ ქსელებში, მე რასაც თვალს ვადევნებ გარედან მყოფი ადამიანების, მაგრამ საინტერესოა უშუალოდ თქვენ, ვინც მათ ცხოვრობთ და ვისაც პირდაპირ გეხებათ ეს ყველაფერი, თქვენ როგორ უყურებთ ამ ყველაფერს? ერთნიშნულოვნად უნდა გადაწყდეს ეს საკითხი. თამასის განადგურებაზეა ლაპარაკი. საზოგადოება გაერთიანებულია, ყველა დიდიან პატარიანად, ყველა ცდილობს, რომ რამენაირად გამოინახოს გამოსავალი, და ეს ტერორისტული ორგანიზაცია, რომელმაც ასე მოწყალოთ ხოცა ხალხი, ბავშვები, ქალები, რა ვიცი, ძალიან საშინელი ფაქტი კადრებია რა. და ახლა ცოტა მიიჭირს უბრალოდ სათქართულად ვერ ლაპარაკობ, მაგრამ ძალიან განწყობა არის პოზი, როგორ გითხრათ, ძალიან უნდა შესვლა და ამ ყველაფრის დამთავრება, ნუ ეთხემ და სამუდამო. დამთავრება როგორ წარმოუდგენიათ დამთავრება, ან თავად თქვენ რას ფიქრობთ? მაგალითად, ღაზის სექტორში ჰამასის განადგურება ნიშნავს, რომ ტერორიზმს მიადგება ისეთი ზიანი, რომ მაგალითად კონკრეტულად ამ სექტორში თუნდაც ის ვერ მოახერხებს ძალების აღდგენას მომავალში? ჯერჯერობით საუბარია მხოლოდ ოპერაციაზე და ტერორისტული ორგანიზაციის განადგურებაზე და შემდეგ გეგმებზე ნამდვილად არ ვიცი როგორ იქნება და რა იქნება, მაგრამ ერთსაც კითხავ. Ხო, ერთსაც კითხავ. მიზანი არის? დიახ, ისმენ. მესმის აბსოლუტურად. ერთსაც კითხავთ, ჩვენ მიმოვიხილავდით აქ და მთელი სოფლიოსთვის ეს არის ასევე უმთავრესი საკითხი. რამდენად მაღალია რისკი დიდომში ამ ყველაფრის გადაზრდა? ვგულისხმობ ირანის განცხადებას, ვგულისხმობ ჰეზბოლას მოქმედებებს. არიან აქტორები რეგიონში, რომელთაც
შესაძლო ასეთი რამ სურდეთ ან ასე მოხდეს გამომდინარე მიმდინარე პროცესებიდან საზოგადოებაში ანალიტიკურ წრეებში პოლიტიკოსებში ამაზე მიდის განხილვა ისრაელში და როგორ ფიქრობთ ეს რამდენად მაღალია ამისი რისკი მაღალია რისკი რა თქმა უნდა ეს მეტყველებს იმაზეც რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უკვე ავიამზიდები გამოაგზავნა ისრაელის ჩვენსკენ ისრაელისკენ და ფიქრობ და სხვათა შორის კიდე რა მინდოდა მეთქვა რომ უკვე მედიაშიც ფიქსირდება უკვე აშკარად რუსეთზე გამახვილებულია ყურადღება როგორც თავარ აქტორზე რა როგორც ბატონობი რა ძალაზე გაგაცხოთინებთ ბოდიში გაგაცხოთინებთ ჩემი კითხვა სწორედ მაგ იმას ეხებოდა ჩვენ დაახლოებით ვიცით ყველაფერზე საზოგადოების განწყობა ტერაქტზე და ასე შემდეგ რაც შეეხება რუსეთს იმიტომ რომ როგორც საქართველოს აქვს რუსმას ისრაელთან კავშირი ასე ვთქვათ ამდე საუკუნოვანი არ აქვს რუსეთს მაგრამ აი ეს ნათესაური კავშირი საერთო ოჯახები ასე შემდეგ მისვლა მოსვლა აი ამ შემთხვევაში როგორია რუსეთისთან დაკავშირებით ებრაული საზოგადოების რეაქცია იმიტომ რომ ფაქტია რომ ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდა ფაქტია რომ ბევრი ეჭვი გაჩნდა მითუმეტეს პუტინის ქმედებით და მითუმეტეს მათი კავშირებით ასე ვთქვათ ჰამასთან აი უფრო კონკრეტულად როგორ ვთქვათ საზოგადოების განწყობა და ასევე პოლიტიკური ელიტების საზოგადოების განწყობა ცოტა შორიდან დავიწყებ ეს უკრაინის მოვლენები რომ დაიწყო უკრაინის შეჭრა ოკუპაცია აი მაშინ უკვე რადიკალურად შეიცვალა ისრაელის საზოგადოებაში რუსეთის მიმართ ეს განწყობა როგორც ნუ ძალიან უარყოფითი განწყობა საზოგადოების უმრავლესობაში ყველაში ვერ ვიტყვი ნამდვილად იმიტომ რომ და ეს ამ ფაქტის მერე უკვე რომ ამ ტერაქტის მერე ნუ საერთოდ უკვე გასაგები გახდა იმათვისაც ვინც ფიქრობდა ჯერ კიდევ რომ რუსეთი მეგობარი იყო და ასე შემდეგ ხო გამიგეთ ეს სიტუაცია ხო და მოკლედ ძალიან რთულ სიტუაციაში ვარ ჯერჯერობით მაგრამ ნახოთ მე რა იქნება არ ვიცი ეს გადაწყვიტავს ალბათ ეს ოპერაცია ყველაფერს და მე რა იქნება არ ვიცი ბატონო მე ბოლო კითხვასაც ალბათ დაგისვავთ და განთავისუფლებთ რამდენად არის ისრაელის მოსახლეობა მზად მორალურად იმისთვის რომ შესაძლოა ეს პროცესი დროში გაიწელოს და ცოტა დიდხანს გაგრძელდეს ვიდრე დაუშვათ ღაზაში ჩატარებული ოპერაციის ფარგლებია შესაძლოა ეს დროში უფრო გაწერილი პროცესი აღმოჩნდეს რამდენად არის მზადყოფნა მოსახლეობაში ამისთვის საერთოდ ისრაელში ეს გამოცდილება არის სულომებია და სუპერაქტები და ეს გამოცდილება არაკლია ისრაელის ქვეყანას და მითუმეტეს ახლა ძალიან გაერთიანებული არიან მზად არიან ყველანაირად ну моралურად ფსიქოლოგიურად ну რა თქმა უნდა დიდი стреსი დიდი ტრაგედია მოხდა ну რა თქმა უნდა ქვეყანას დააფერ ძალიან დიდი стреსი მაგრამ უცებ მოხდა რაღაცა ეს ძალების აღდგენა გამიგეს ძალიან სხვანაირი ხალხია ეს ძალიან როგორ გამიხსნა ძალიან ძლიერი ხალხია რა. მე ასეთი რამე ჯერ არ მინახია რა. ისრაელის ერთ-ერთი მოქალაქე წერდა სოციალურ ქსელში რომ მთავარი ჩვენი პირველი სამოქმედო გეგმა არის ის რომ არ დავსვათ კითხვები რატომ ეხლა ვსვავთ კითხვებს როგორ ვიმოქმედოთ. ანუ ანალიზის დრო ჯერ არ არის. ანუ ესეა, ესე ფიქრობს ყველა? დასთან დაკავშირებით უკაცრავად რატომ მოხდა ანუ საქმის გარჩევა ესე უხეშად რო ვთქვათ და პასუხის მოთხოვნა ხელისუფლებისადმი რატომ მოხდა რატომ დაგვემართა ამაზე ჯერ ავსაუბრობთ დიახ ჯერჯერობით შეჩერებულია მაგ საკითხზე საერთოდ საუბარი ნუ რაღაც პატარ-პატარა კითხვი ნუ ნაწილობრივ რაღაც საუბრობენ მაგრამ ძალიან ესეთი ის არ აქვს რა ტონი წემული ძალიან სერიოზული იყო ეს ხელისუფლების და სპეცსამსახურების სისუსტე თუ რაღაც სხვა მიზეზი? ჩემი აზრით იყო, კი, იმიტომ რომ 7-8 საათის განმავლობაში ასეთი რამ
Teboda, OS, Shemovidin, teroriste, bimidiu, da, kibucev, ce halpi schodzla, reagire, ba, vermoherhta, nu, arbicia, visi brali, unaiko, zrusta, vergetuit, magram, reagire, ba, unda muhtare, potavi zrus. Ca să chepe.